Misvele, Schengenat svale, čemom tralo belo, itzhole, suri meisri, čemišvile bismadli. Oh, onder ti vinme. Sakši, sidet, šamama kvani, jeda nači vrebi sada. Kaj, kaj, čemo pelagija, avcu či akvom mi kvane čemina. Ori mi akav, čtevi takove, patha čemo, kava romeli če itzvaz, šen sinakinan tvalepši, romeli upromo uhteba, šamitu, suhala šen dačju karijara. Tviton ame itzev, tviton. Matma, Bicheska, geiketos, tu deibzunas. Bicheska, bicheska, geiketos. Bedat, zucheli, tavits kiar deibana. გეყურება ბოშო შე? მესმის ბატონო, მესმის. ხო და კარგად გეიგონი რასაც გეუბნი. უცხოს რომ მოყავ ხალს. ხმანი. ენა მუცელში მიჩაგივარ. დაანა ფერე მუნჯერა. გამეიჩინე თავი. ასე აჯობებს ვარა მანკლანდერმან წანწა. კი ბატონ, კი. ხო და წევე ითახ. მივალ თაწისაც. Yes, we know. Chesa chamuya. The Taz and Tarskal shoot. Taz Helos Hametma, Saitan Gach, the Saitan Meret. Чеми си схоцих? Наметан гаджиробаш уго. Мара, ам харишвинеби сагам у проблема деба касач. Ше ерти кавда да хемо ахерхими сигатхое. Шенги наметани гаджиробули шевик. Во джас ведна. Орда сами гасатховали атабеши. Мара, тхон энергиаса да шенги де. Раси сам чемо дарис. Колиперши беди муш. Санам тавис бец ар шеқреба, араფერი ар гамовашенгинас. Ке შენაც სანამდე თავისი მოგდეს ემოში ქეტამი და დადამი უშნო რას დაგლახავებულსა და დაჩაჩალებულს რო შეფთასებედო ქე აღარ მოგიდახედი ქე დაიწუნაბა ანაი კაი გოგონას ვინ დაიწუნებს ყოველთვის მეიწონებენ გენაცვალს მეიწონებენ კი არა სისხლი გამიშვა მე სისხლი აგერ აღლა მთელი ზავი ჩიჩილი ჭკუას ვარიგე შენ წერბობდე ვერასდები შევას ხუადები გვიანეთ შენგენაცვალე. ჩემი ნათლიდე დაგახლავთ პელაგია საბელაშვილისა. ჩემი ნათლული ნატალია მათი ქალიშვილი. დარისპან ქარსიძე ბატონო მათი ქალიშვილი. კაროჟნა ბოშო, კაროჟნა. კაროჟნა. დიდა ამბობ როსაც
დავბრძანდით. ნატალია ჩებო, შენთან ერთი პატარა საქმე მაქვს. დავბრძანდით ახლა მეგი ახლები. აკური მცხოვრები ზანდები. აკური ჩემო ბატონო, თითქმის მეზობელი ჩემი მართას. ერთო მარჯვეკალია ეს ჩემი ნათესავი მართა. ნუ გაიტყვით ბატონო. მაგით გვიდგას თლათ ამ კუთხეს სული. ეგა ჩვენი პატრონი ჭუის დამრიგებელი და ჩემის მამაც. საყვირველია ღმერთმა. სადაც კი ფეხი ჩადგეს ჩვენი გვარის ქალებმა, ყველგან სასახელოდ უჭირავთ. დიდი ღვთისმყალობაა ქალიშვილი ოჯახში თქვენ უმომიტებთ. თქვენ რამდენი ყავთ ქალიშვილი ბატონო ბელაგი? სამი ბატონო, თქვენ? მე არიანად ოთხი ვარა. გათხოვება მესდელი. კი ის ბატონო. ერთობ თიმს. კი არ მესდელება, მოშორება მინდა. ვისაც შეუძლია ქალიშვილის შენახვა რა შეეწუხებს ჩემო ბატონო? წუხვარგი არა. ჩემს არა მოხელილი, კაცი არ მიულება ქვეყანას. არასფერი მე არ მაწყობს. მერც მაგეთილად გარონიოთ ჩემო ბატონო. ზედა მოდი მამიდა მოდი. რიგი არა თხმა გამეცი გენაცვალე მოდი. არ გაჩერო. გსაში ერთო გენახე. წინ კიდე გვარი არის გზა მაგასარები. ერთი თავი თუ არ წავდები მოვტები კაცი. მობრძანდი გენაცვალე. მობრძანდი ჩემო დანის. დამოდი ბოშო შენს. ფეხზე გავხდი. ვინაიდან ესენი? ხო, გოლანძღი ახლა, გოლანძღი ნათლია შენს ნათესავი ამერძა. დამამუნჯი ახლა, დამამუნჯე. ხმას უნდა მომაღებინებ. გაჩუმდი გოგო, გეუბნები მე შენ. რჩება აქ შენ გენაცვალე. არა, წეიძინებს ადგება და წავა. ვაი, თუ ის ყმაწვილი, ამის სასვამდე მე ვიდეს. რა? რა და შეძლებული ყოფილა და ვაი თუ ქეშიაძლიოს ქალიშ. დაი ერთი თუ ღმერთი გწამს, როარ შეუძლია გარეშესთან არ მოყვეს თავის ტრამახო. მე ხე გადამრია შენ გენაცვალე და ყური მიგდე შვილო გენაცვალე. ამის თანაში ახლა ჩხრეკაძიება თუ არ აზარანებს ქალიშულს თუ არა ხეებს არაფერს მოუთხოვს. თუ ვინმე გამოჩნდა შენი ცუმად შერთვა ინდობა, ღმერთს მადლობა, შეწინე შვილო თუ არა ჩაბერდები ქალიშვილობაში. რა ვარც გითხარი ახლა შვილო ყოლისფერი თავთავის დროზე შემიდგა. კი ბატონო. მოდი სვარტაჩო, მოდი. მობრძანდით ბატონო, მობრძანდით ბატონონი სიმე, მობრძანდი გენაცვალე. მოკამ შვიდობა და ყოველივე სიგეთე. ჩემი ნაცლი დედა გახლავთ პელაგია საბელაშვილი. ბატონ პელაგიას ვახლავართ. ჩემი ნაცლული ნატალია მაცი ქალიშვილი. დედა, რა მოშოუმჩნევლად ბერდებით? გუშინდელი ბაღანა, დაწვერულაშიანებული ვაშკაცი და რა ვაშკაცი დამდგარა. ბედნიერი ქალია ჩემი იულიტა, ბედნიერი, მომძანდით ბატონებო. კიდე უფრო ბედნიერი ხარ იქნებოდა რომ თავისი უფროსი ვაჯიშვილი დედა. ერთობ წუხს რომ რძალის სუსტი ქალი გამოდგა შვილოს ხელაში. დედა, მის ადგილზე? მის ადგილზე ბატონო სულ არ ვიწუხებ, ერთ სარყავს რავა მეორეს არ ეყოლება. ჩემო სიკოს არ ეყოლება? მამული სხვის ხელში გადავა თუ? ჩემიო სიკო გენაცვალე სხვასავით ვაჭრობას კი არ იკადრებს. მზითვიან ქალს მზითებით თავს არ მოატყუებიებს. შეხდება სადმე ლამას ქალიშვილს თავის გულსაც გაახარებს და დედასაც. ასე არა, ოსიკო ჩემო, ა? მზითები, მზითები, მაინც არაა დასაგარგავი ყვაწვილის საგარგავი ბატონო მართა. ჩემს რძალს რომ მზითები არ მოყოლოდა, შვილს ნამდვილად არ შეგუჭირდი სახლში. ყმაწვილმა კაცმა თავი უნდა დაიბასოს, აბა? ჩვენ ძველებურად ვირჯებით ბატონო ონისი. ახლანდელი ყმაწვილები მოწონებას უყურებენ მაგ მოწონებით იციან საქმის გათავება. თუ ეს მუსაიფი ახლა რო არ გვეყოფა ეს ღმერთმაც იცის ბატონებო და კაცმაც ახლავე გიახლებით. ეს შენი მასპინძელი რაც ხარ კლიმანჯულები გველაბარაგება. ასე მგონია, იქ თავისი ნათრულის თავი უნდა რომ მოგაწონოს. უკან რომ გეიყოლია, მიფრინია, მოფრინია. აჰ, რამე! იმ აბზეგილი ცხვირისა, მარდი ფეხებისა, სუსტი ტანისა,
რასაც ხედავ, ბიძიკოს სხვა არაფერი არ გააჩნია. აზნაური დარისმან ქარშიძე. აჰ! ვეღარ მიცარი ბატონო დარისმან. ჩემი ბიძაშვილი შვილი ოსიკო ხარებაძე. ბატონო ორისივე. ღმერთო კი მომკალი, ბატონო ორისივე. გაბოლოს. ხშირად გზაში ვარ გაკვირდა ერთო მილახე. ევოშიც ნამედადი გამელახან გზაში. რას იზავ ბატონო ორისივე? ოჯახის პატრონი კაცი. ვერ დაკარგავ, ვერც ნაცნობს. ვერც მოგეთეს, ვერც მოყარეს. ამას კი დიდი მსხოვსა ჭირდება. დიდი ხანი არ გვირა, ხავს ერთმანეთი ბატონო დარისმან. დიდი ხანია. თემა ოჯახს უნდება. დიდი სამწიბო საქმეა ოჯახი. დიდი. თემა კაც მოგინდოდეს. ნამდვილად თუ შედაგები სად გაქვს მოწმული? დიდი ამბავია, კაი ოჯახი ბატონო დარისმან. დიდი ამბავია. აგრამ დიდი სადავიდა რა მოს? კაი ოჯახსა, კაი სიყვარულს მნიშვნელობას მოჭირდება. ჭეშმარიტი ბრძანება თქვენ მოვიმდეთ. ერთი ეს მითხარი ორი სიჩა. ქალიშვილი რამდენი ქავს? სამი. ისენს კაი დაგემართოს. კაი არა, მარა ვისაც მეიწონებენ, ამეირჩევენ, იმად გავატარე. თუ არა დაიყვნენ სახლში, ჩავაცმევ, დავახურავ. ეს ის ვარ ზაგავარონი ერთა. ჭეშმარიტი ბრძანება თქვენ მომიგდებით. სანამ კარს არ შევდება. არც კარგი მშობელი და არც გონიერი გასათხოვარი. გასაგრონია საფესადა. იცოცხლე, თქვენები დევიდა მედიორეს მარა. სანამ კარს არ შევხედა. რაზე გავაგდო, ეს ჩემი მასიამონებელი კარი ოჯახი. ნუ რას უკაცრავად, ბატონებო ასე რომ მიგატოვეთ, ჩემი მარტო ხელობის ბრალი. ასე ატვალებ ახლანდელი კმაწილები დედებს დროზე შეფარავის მოუყვალობით. კიდე გაიო ამნაირი მარჯვენა თლული მყავს. აქეთ მოვძანდით ბატონებო. მადლობთ, ეხლავე გეახლებით. შენ მაინც მოვძანდი ოსიკო ჩემო, გენაცვალე, მოვძანდი. მაგათმა ისაიდუმლონ მათ. ის ჩემი ნაცლული თავს გევლება. რაც სახში ნახა, რაც სახში ნახა, აგერ მოაქ ყველაფერი. მოგაწონა თავი ამ ბედნიერმა კაცმა? ხო, კი ნაცლული მყავს ოსიკო. ხო მწოდნია მე ყმაწვილ კაცების გემოვნება, მწოდნია. მე რწმუნე, შესადარს ვერსად ნახავ გენაცვალე, შესადარს. კაროჟნა ბოშო, შე რა ვატამს დახარ? ადეხი მეხმარე მამიდაშეს. და იყოს დარისმან, ნუ მიწუხებ შენ გენაცვალე. რა შეწუხება? რა ხარია ზეზე რა უნდა რა? მუხლებს მაინც გემართავს ბოშო. აკაჩე. ერთი აკეთ ნახე. ეს ყმაწვილი ცოცხათხოვი უნდა იყოს ისე ვატყო. არ ვიცოდე, შენ არ მომიკო. კი, ნამდვილადაცია. უნდა მომეხმარო შენ გენაცვალე. რაში დარისმან. კაროჟნა უნდა შევაცლი. ბიზამი შემიძლია მიმართო ერთო პატივის სემელია ჩემი. სიხარული კი რა გამღედირია რო დამინახა, მარა შენი სიტყვა მიჩემო. ასე რავადევეტა ყოხა ჯერ ოჯახში ფეხი არ შემოდგას. სამერბის. აა, სწორედ არ შემიძლია. სადღავდიო მაგას მე მე. აგერ მყავს და მარაგა ახლა ვეგივიგებ ყველაფერს. რო დამკლა ახლა დარისპან. არაფრით არ შემიძლია შეგენაცვლი. უკაცრავად შეწუხებისთვის. გასწევლოს ღმერთმა, შენი სიცხორცით ორგული იქნება დღეს. რას გეხვეწებოდა შენ გენაცვალე? სულე შემეწია ღვთის გულისათვის, შემეწია ღმერთი შეგეწ. კაროჟნა ბოშო, აქ მოვართ ვიჭიქა ბატონ ორისიმეს. გაგვიდექით ბატონებო? რა ეს მაგ მაგირმიჟა მაგხერებში შეუხეირო? არა, ასე გამოუბრალდათ. რა ვაგაგლახა მწარობა? დედა დარისპან ერთი თეფშისთვის რა ვაკლავო? თავის წეში რა ვერი გადახია ხელში. რა ახლა გუვიდა მარცხი? ერთო პარტია ბატონო, ერთო. თენა მაგის კისერზია ჩემი ოჯახი. ეგაა ჩემი ავშერებელი. ერთებს ამის და რაყავის უფროს რა ვაგადავაყოლებს ბატონო დარისპან. მომძადით ბატონო, ნახე რა სუფრა. დამძადით. მომძადით, ნახეთ მომძადით. დამძადით. ახლავე გაგوامხიარულებენ ბატონო ეს ყმაწვილი. ხო რა მოუხდება ამ სუფრას? ესენი თუ ერთმანეთს არ ვათამაშე, ისე რავა იქნება? ნატალია ჩემო, ნატალია, ერთი გიტარა მომიძებნეთ ენაცვალე. არა, ამ ჩემმა ქალბატონმა რომ თავი გამოიჩინა დღეს, ძალიან არ დამიმოწვა თავი სიმარჯვე.
რა უხოთ ჩემო ბატონო შეხთომა? რა ვარა უხოთ ჩანალოჩუნო. ვინც ამბავი არ იცის, სხვანაირად იქნება, ძინე? დარის პანჩებ. ახალგაზრდობა და გევიხსენოთ ახლა და უარი არ მითხრა შენი ჭირიმე. ოხ შენი ხადრით მართლა ჩემო. შენი ხადრით თუ არა. მიიხტი ბატონო ნისიმე, მიიხტი გენაცვალე. გიტარა ბანადიანი Daria Jelebuli Ori Shekhar Rebuli Mkha Hevar Gashte Rebuli Ori Shekhar Rebuli Mkha Hevar Gashte Rebuli Arberdevi, Marta Cheva, Arberdevi გადარეული დავადივა ჯაჭვის მერანაგი მაცვია ცოლარება მოჩენება სიცოცხლე დეკორაცია ცოლარება მოჩენება სიცოცხლე დეკორაცია ესენი თუ ერთმანეთს არ ვათამაშებ დენაივანს არა გადამეტებული არაფერი არ ვარ და შენი ჭირი შემეყარს მაგვირვებ მართა ჩემ შენი სიცხორცი ხარ უნდა მეწეოდე შენ კი პირში გეტყვი უკან მიყერა აღირებული თუ კიდე ახლა ესა რბაკი არა ვარ შედალოცვიდო ცხადია შენ სიცხორცი ვიწყებ და სხვისთვის მიკრო პირში გეუბნები ამას ძალიან უხასავად ზანდები ჩემო ბატონო შემშვილ ხო თავი დაანებოთ არა ვისაგან წარამარა სახსენებელი არ გახლავთ ბატონო არა არ წუხსენებია ვისმეს ვენ თუ ხდებით ბატონო რამეს ჩვენს თვათ დამუნჯებულები და დაკოებულები როგორი ვართ თქვენს საქმეს ვერ არიგებდეთ ჩემი შვილი ნახელწამოსაკეთებელი პელაგია სიცხულში მაგა არავინ არ ეცილება იმყოფა წუთში არავინ ხელი გაშორდი პელაგია არავინ ხელი შევსელი არ აქვს ოღონდაც ჩემს შვილს თვათ თავი დაანებოთ წარამარა ნუ მიხსენებენ ბატონო ნუ მიხსენებენ თუ კი საქმე მოვიდოდე თქვენი შეცილები დარწმუნებული მიგდალდებოდა ვერაც ეს არაკლე თუ კი საქმე მოვიდოდე ეს დამებული ხატა ესა მოგიგე დასე იყო დერენა ერე რა მერე ჩემს შვილს თავი დაანებოთ ბატონო წარამარა ნუ მიხსენებენ საკვირალი ა ზოგიერთი საქმეგმერთმა. გასაკვირალი შენი საქციელია დარისმა. არა ჩხუბი და დავით არამი, რა გინდა რომ გააკეთო. ბატონო, შემოგიხვეწე დახმარებას, უარი მითხარ. მე ჩემით ვარიგებ საქმეს, რასაწყირი ახლა ეს. იმ შენ ნათლიდედას, თუ ასე უწუ სული სამი ხალიჩვილი სახლში ყოფნით. მე 4 ყავ შედალოცვიდო. 4 ყოფილიყავით ჩემს ადგილას, ნახავდი რა სასიზარდი. კი. წინ და წინ ვიცოდი ამნაირ ამბავს დამაწერდა. ტყუილა კი არ დამცეცხლა ზუშინო ფეხი შემ. შენ ამას სიცოცხლემ ახლა შენ მე გზა გადამიღო. ოსიკოშებო, აქეთ მობრძანდი გენაცვალე, ნათამაშები ხარ არ დაგრილოს. მობრძანდი ჩემო ოსიკო, აგერ დამბრძანდი გენაცვალე. შენთან ერთი პატარა საიდუმლო საქმე მაქვს. დედაშვილობა, ჩემი ივლიტე სიყვარული მალაპარაკებს. მწარებულით მომდომებული ვარ. მის კაი ოჯახში რომელიმე უხეირო ფეხი არ შედგას გენაცვალე
ისე მინაცლული ახლა რო უყურებ შესახედავად. უკეთესობაა რაღამე ეთხოვება ქალიშვილ ქალს. ამასთანავე ჩემოსიკო, რა ძვირფასი ხასიათი საოჯახო საქმის მცოდნე. გამოგაჩენს, ოჯახს გაგინათლებს გენაცვალე. ახლა მზითვებზე თუ ჩამოვარდება საუბარი, შენაირი ღმაწილ კაცი მზითებს არც უნდა გამეეკიდოს გენაცვალე. მერწმუნე, შესადას ვერ სადნახა ოსიკო. კი ბატონო მართა, მარა დედა რა მარა, ენდე ჩემ სინდი შესადას ვერ სადნახა, შესადას. დანიშნული მყავ. რაიო, დანიშნული მყავსო? მომკალი და აქამდე არ გამაბედნიერე. გაბედნიეროს შვილო ისე ღმერთ, მარა ვარ შენმე გამახარე. ერთობ გამხარებია, შენ ნუ მომიკვდები. ვიციკო, აღარ წევიდე სახლში. გაგიდგმა გონია ქოფნა, ა? ბატონო ონისიმე, თქვენ მაინც რატო არ მითხარით ჩემოსიკოს დანიშნული თუ ყავდა? ვეც ახლა გევიგე, აგერ ჩემას ვაძლევდი ამ ჩვენი გოგონებიდან ერთ-ერთი ამოერჩია და გაეთავებია საქმე. მაშინ გაომიცხა და დანიშნული მყავსო. ისე კილოზე ვატყობ, რომ ერთობ შენანებულია. სანანებლად, ბატონო. ღმერთმა ნუ გოუხადო საქმე თუ არა. დროზე ჯობია, დროზე შეცდომების გამოსწორება. კარგად ძანებოს. ერთობ მესია მონებოდა, ბატონო, რო არ აჩქარებულიყავით, მარა. კარგად ძანებოს. ხვალ უნდა გიახლოთ შემო ბატონო. ნახოთ. დანიშნული ყოლია ამოხერს. რა იყო ახლა ეს? რას გამორჩით, რომ მაიმუნივით მაჩანჩალეთ ვიღაც ოხრის წინ? რას გამორჩით? დეიწყე ახლა შენებურა, დეიწყე, მოგეცა მიზეზი. სიკვდილი ჯობია თქვენს ხელში ყოფნა, სიკვდილი. არც კი გესმით, რას ჩადიხართ? დეინახავთ ვიღაც ოხერს თუ არა და? აბა რა ვქნა შედაწყევლილო. თუკაც შენი თავი და არ დაანახვე, შენი ღირსება არაჩვენე. რომელი სულელი გესცემა, ცოლად გამამღევიო? სულელების და გადარეულების თქვენვე ხართ, თქვენვე. გაგიხმეს მაგ მწარეენა. მაგ მწარეენა გაგიხმეს შვილო. რატომ გაუჩნდით დედა თქვენ საწვალებლად? რატომ, რატომ? არავინ არ გაწვალებთ ბატონო, თქვენვე იწვალებთ თქვენ. თავი და გვანები 1000ჯერ მითქვამს. 1000რაირად ვეწვალებ. კაცმა ხელი არ მოკიდა, თავი რომ დაგანებოთ, რომელი სულელი და გადარეული გეცემა, ცოლად გამამყევიო. უარაფერი დაგვიწყერია მოშო. ყავალახი რო უყავი? დაცემნე ეგდება ვარ სადე. ყავალახი იერადო ჩემი თავი არ მომიწყდება, რაც მე შენს გამო უსიამოვნება ვქნა. მიაგდებ ხოლმე ყოველთვის სადმე. ნეტა შენ მიგაგდებდე შვილო სადმე თუ არა, ამის თანაყაბალას 1000 ჭირი მომჭანი. მიემგზავრები დარისპა. ძაო შენ ჭირი მიაჭი. რა შევაჭი? ორი წუთი შემოგიარე და უსიამოვნების მეტი რა მოგარ? ჭუნჭემი დაგიპრიე, პირამ ჩუბი აგიტე. ო, კაიშე. კაიშე. რა იყო ახლა ამ გლახაკმა? წასვლის სასრო დაგვახალა დანიშნული მხოს. დიდი ამბავი არ გამოგვიცხადა. ორ სიტყვას ლივს უხრის ერთმანეთს. დიდათ მოაქთავ. ფუ! დავასხი მაგას თვისმაკ. დედამისის ხათრი თუ არა სახლში შემოსაშობი არ იყო. რავა დედამისი ვიდი მაჭება და იგრიხება. რა ჩქარებული კაცი ხარ დარისპა, ნუ მომიკვდება. მაგნაირი ყმაწვილისთვის რავა არ ჭრიალდები. ნუ აჩქარდები შეგერაცვალე. როცა ამის გარდა სახლში ამის თანა სამი მიზის კიდევ. გავთავდი კაცი, აღარ შემიძლია მეტ. გადარო საწი შვილო დედაშენ. აკი დედაშენაც გამოსადოს, რაც მე შენს პოტი არში გამოსად. კი მარა შენი რა ბრალია ბატონო, ყოველთვის რომ ასე მომდგები. დედა შენი რა ბრალია შვილო გენაცვალე. აბა, მისტიკური ბატონო, ბაშო მე. არ გთხოვთ ბატონო გათხოვებას მე, ვიქნები ჩემთვის. ვიქნება მისთვის? ჩვენ არ მინდა გამატონო, მე გას იგინახეთ ბატონო, ყველა, ვერა, მინდა ბატონო შეგაბარო. მარა, რომელ საშიოთ იმ სულ წაწმენდის? მარა, ეგება, ღმერთს უნდა გეეჩინო შვილო შეთვისად. ვაი თუ კედე ბატონო ვარ გაჩენილი შვილებ. ნუ გეშინია დარისპანო.
კი ეყოლება მამიდა შენთვის ღმერთს ბედი გაჩენი. კი ეყოლება გენაცვალი. ეგი ბედიც თუ წავიხდა. წმინდა დები ხო? შვიდობით ბრძანდებოდეთ. შვიდობით ბრძანდებოდეთ. ამერ ეთქვი გოჩი შენც. შვიდობით მამა. დაახნა. რა გაჭირდა ერთი კალიშვილის გათხოვება? ჩამჩენია ხელში დაერა. ერთო შენ დააბოლოვე კეთილა ჩვენი მზაო.